მოგესალმებით ყველას. ეხლა მე ვიმყოფები ბაზალეთის ტბაზე. ქორჭილაზე სათევზაოდ ამოვედი. საკმაოდ სუსხია, მიუხედავად მზისა. მაინტერესებს როგორი ვარიანტი იქნება, როგორი აქტიური იქნება თევზი. რაც შეეხება ინვენტარს, მე უნდა ვითევზაო კლავ, რა თქმა უნდა, ინტერჩის რეგიონებზე. მაქვს ბევრი მოდელი წამოღებული, სხვადასხვა ფერი, სხვადასხვა ზომები. ჩემი აზრით, უფრო პატარა მოდელებზე უნდა იაქტიუროს ეხლა, იმიტომ რომ სიცივეა, წყალი ცივი არის და შესაბამისად, ჩემი აზრით, უფრო პატარა მოდელებზე იქნება აქტიური. და ამ პატარა მოდელებს ძალიან დელიკატური მონტაჟი ჭირდება. მე ვითევზავებ დღეს ფეივორიტის იმპულსით, ეს არის 0.6-დან 7 გრამამდე 2.29 სიგრძეში. რაც შეეხება სიმძიმეს, ეხლა მე ვიყენებ ფირმა ინტეჩის 0.7 გრამიან ვოლფრამის ეგრეთ წოდებულ ჩებურაშკას. დასაშლელ სიმძიმეს ძალიან მინიატურული ზომის არის და ვოლფრამია მასალა როგორც ვთქვი, კაკუნის ხმა აქვს ძალიან კარგი და ვიზუალურად არის ძალიან პატარა. შესაბამისად, თევზისთვის უფრო შეუმჩნეველი იქნება და ნახოთ რა იქნება და ესეთ მონტაჟს ჭირდება ძალიან პატარა ეგრეთ წოდებული კარაბინი. ესეც ფირმა ინტეჩის არის, სხვადასხვა ძალიან ხარისხიანი კარაბინებია, მე გაჩვენებთ ვიდეოშიც თუ როგორი ზომები აქვს. ეხლა ვიყენებ ინტეჩის ესა long hill-ი, ესეთი მუქი ფერი დავაყენე, დავიწყებ. ნახოთ აბა ნელა როგორ სიტუაცია იქნება. წნული მიდგას ფირმა ფეივორიტის ეს დიეზი 0.4-ია და ფლუროკარბონის სადავეს ვიყენებ, ეს არის 0.14. ნახოთ, ქარი არ არის, მშვენიერი ამიდია. ნელა დავაკვირდეთ სიტუაციას. რაც შეეხება შესაკრავებს, ესე არის ფირმა ინტეჩის სპორტული შესაკრავები მიკროსნაპი. ძალიან პატარა ზომები აქვს, ახლა ეს ვიდეოში შეიძლება კარგად არ ჩანდეს. აქვს ეს ზომა, ეს არის ძალიან მინიატურული ზომა. აქვს მე ემი ზომა და ელი ზომა. და სიმძიმეები ესეთები არის, ეს არის ვოლფრამის სიმძიმეები, ეგრეთ წოდებული ჩებურაშკა. 1 გრამიანები, 0.7 გრამიანები. დღეს უფრო ასეთ წონებს ვიყენებ, დაბალ წონებს. რა თქმა უნდა, დიდი წონებიც აქვს. ეს ვოლფრამი ტყვიასთან შედარებით თითქმის ორჯერ უფრო პატარაა ვიზუალურად. 3 გრამიანი ტყვია და 3 გრამიანი ვოლფრამი რო აიღოთ, 3 გრამიანი ვოლფრამი თითქმის 1.5-ჯერ უფრო პატარა ვიზუალურად ვიდრე ტყვია. არის არ შეხვიდე ბალახებში. როცოლაკ ჩემი. როცოლაკ. Rocsolak. Pichuram khila. Makari somis korchila zan. Wow, ძალიან მაგარი.
Pichu magari zombies Godzilla. Oh, ძალიან მაგარი კოჭილა. Oh. Wow, razuma, ჩემი. ხოჭი, დაჯდა. ეს არის ინტეჩის slim shadi. ძალიან მაგარი სილიკონია რა. განსაკუთრებით ეს მოდელები მომწონს, მაგრამ slim shadi-ები უნიშნახევრია. ბახ-ბახ ჩემი. ეგეთი ინტეჩი. ეგეთი გურჯილა, ეგეთი გურჯილა. არის. და როცა გაგშენი. და გაწყდა. ახ ჩემი. გაწყდა. Pichu diezi 0.14 რა დავაყენო ხა ქორჭილაზე ჩემი. ძალიან აი ვირივითა რა. რაი რაღაც მაგარი ზომა იქნებოდა აშკარად აი ისეთი ძალა ქონდა. აო არის ურო ზოლა ქონია ვიდეო Pichu. Raccorgila na. Pichu, es rari chemi. Pichu. Uf, raccorgila chemi. ოჩ აი გორჯილა საშუალო ზომის გორჯილა ძალიან მაგარი გორჯილა დაჯდა დაჯდა ინტეჩზე აბარაზე დაჯდებოდა slim shady-ა ინტეჩზე ორა გორჯილა ჩემი Усуратут ვერ წავა ეს. აი, ინტეჩი. უშვები ხამე ამ გაიწროხას. ხურამ ხილარი ჩემი. ესეთ გურჯილა ხა ძალიან დიდი ხანი არ დამიჭერია. დავიდა. პატარა. ეს გურჯილა It's a vintage sea. Завида. Vintage. Игати перс ვიღენებ ახლა. Медвези. არის აუ თან სადავს ვინახე. პატარა ყოფილა ვიდა.
პატარა ყოფილა აუჩები. ჩვენი სულ სტანდარტულ ქორჭილაზე გადავედი რაღაც. ეგეთი ქორჭილა ამჯერად ტურბო რიბზე დაიჯდა. ეგეთ ფერზე. უშუალოდ წავიდა. ტურბო რიბი. ეხლა წონას ვიყენებ ინტეჩის ვოლფრამს 3 გრამ ნახევრიანს, აი ესეთი. არის ეს ნორმალური უნდა იყოს. ობა შენიერი გორჭილა ეგეთი ისე ტურბორიბი ინტეჩის ეხლა ვთებზავ მე სლიმ შედის ამ მოდელს ვიყენებ ესეთი ზევიდან ცოტა მუქი მწვანე ქვევიდან ღია და ფირმა ინტეჩის 4 გრამიანი ვოლფრამის ეგრეთ წოდებული ჭებურაშკი ვთებზავ. შესაკრავი ახლა უფრო დიდი ზომის დავაყენე. აქეთ როგორც ხედავთ დიდი ზომები მოდის და შესაბამისად უფრო მაღალტესტიანი შესაკრავი დავაყენე. ამ სილიკონებზე ბოლოს უფრო კარგად გეტყვით. როგორც იცით, ამ ფირმის წარმომადგენელი საქართველოში ინტეჩის არის მაღაზია მეტეური. სადაც წარმოდგენილია ამ სილიკონების დიდი არჩევანი. ფერების, ზომების, მოდელების მიხედვით. ნახოთ აბა ისევ ცადოთ რა სიზამს. გატარების ბევრი სპეციფიკა არსებობს. ახლა ესეთი ნელი წამოხტომებით გატარება, კლასიკური ესეთები ნაკლებად მუშაობს. ძირითადად ახლა ჩემ შემთხვევაში დღეს მუშაობს ძალიან აქტიური გატარება. სანამ ძალიან აქტიურად არ გავატარებ ესე წამოხტომებით, აი აგრესიულ გატარებას სანამ არ ვიზამ, იქამდე თევზი ჩარწმები არ ამოქვს. რატომღაც ესე ურჩევნია. წყალში წინაღობები არის ბალახები 1-3 ჩამიწყდა ახლა დიდ თევზთან ერთად. ამწუხაროდ გამოყვანამდე შემასრულ ბალახებში და ჩაწყდა. არის ბალახებშია. არის დიდი ზომა ეგეც. ოღონდ ბალახებში არ შეხვიდე. ბიჭო, ძოლა გიჟდი ჩემი. გაწყვიტო. Diak. Jimmy. Opa.
ხო. ვაუ, კუჭილა, ჩემი კარგი ნახე რა მხილა. ეს ისე ვინტეჯი. ძალიან მაგარი სილიკონია რა. ყურაც რო ხასავით. კუჭილა. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი. Osnat. Pichura dzala naxinevskovi kaiuna imena. ძალიან მაგარი კურჭილა. გაუშვათ ხა? ხურა არის. წავიდა. არის. პატარა კურჭილაი. იმის მე რაღაც ძალიან სათამაშო. ესეთი ინტეჩის ურინჩნახევრიან სილიკონი ესე ხარვად აიგო ამან. ამ ხელა სილიკონი აიღო. გაუშვათ. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. როგორც ნახეთ, ძალიან ისეთი ენერგიული დღე იყო. დიდი ზომები მოდიოდა. კიდევ ერთხელ დავწუნდი პირველ ინტეჩის სილიკონების ხარისხში. რავი, ძალიან მაგარი ყველაფერი ერთობლიობაში ძალიან კარგი იყო. კონდა ბევრი ჩარტყმები, რომელიც რეალიზაციაც არ მოხდა, ვერ მოხერხდა. ჯერ ადრე არის პრინციპში შეიძლება 10-ით წამოვიდეს უბრალოდ. ცოტა ნაადრევად ვასრულებთ ებზოობას დღეს. გირჩევთ ყველას, ნამდვილად კარგი არის, ვისაც გართობა უნდა, ნამდვილად ღირს.